Sakalı tamamı sata. Etazı sata da sulu sata beni sata. Çünkü ben arz verdi. Kualaris. Niyat ekvira sultopen o bidan pirveli. Sekden beri akhalis delit. Eklesi eksenes. Mozame. Andriya strate vazda mistana. Uretas kutas otkozat samet mozames. Bu eksene bat. Andriya strate vati aris. Kristianul eklesi zerteti udidesi tzvindani. Romelis. İho Romis, İmperis, Hedrobis, Tsarmad Geneli, Romelic, Emzade Buda, Kristiano Visatvis, Tjörkide Ariko, Monatruli, Tai Tjörkletianes, Imperatorovis, Periocci, Man, Zalian, Tidi, Vashkatsova, Sabzolok, Miroba, Kamuchina, Siriashi, Rodisats, Romis, Sazgrebs, Imperis Sazgrebs, Muludula tavsiyesi Sparselebi tanıdığı Uritsuhi Laşkrit. Andriya Stratilat Salem Tserotsuhani Razmit Uçya Matan Şevzuluba da Kristeze Sasöbeli Kıdap Tavari Tavis Çartan Ertat Medgila Çevzula Uçya Amdegez de Kaymanca. Misi Kamorgiyobis Didebam İmperatoris Kuramdez Miyakçıya Akevnen, Adidevnen, Andriya Stratilats, magram amastanave dahasvines kidets imperatortan Andriya Romis ko Kristiani. Imperatorla gadaçqita da esaja Andriya da misi razmi, tumca mosakhleobashi zalyan didi popularobit mosargeble razmis tsgamdeg man jerjerobit tavi sheikala sarjelis Kastri zorbisagan da gadaçqita daeksaksa misi razmi tsatsaki xolo shemdeki svasva sababit titoli madgani moekodinebina. Ay ase moxta Andriya tavis tserisovan daqlis sanatas chariskastan ertat seris ertet provintsiashi sadats man natel igo tavis chariskatsetan ertat da ay rodesats mas segi romaeli legionerebi miadgnen იმ მოთხოვნით რომ მას ან უნდა შეეცვალა სარწმუნოება ან ესე იგი მის წინააღმდეგ იყო ძალიან სასტიკი ბრძანება ანდრიამ გადაწყვიტა რომ უბრძოლველად მორიგებოდა ეს ძმათა სისხლძვრას და უბრძოლველად ქედი მოეხარა თავისი მოძმეებისთვის შეცდენილი მოძმეებისთვის და აი ასეც მოხდა მან იმოცა რომ იმ ადგილზე სადაც მისი სისხლი დაიღრებოდა აღმოცენებულიყო აკურნებელი წყალო და მართაც ასე მოხდა რასაც რომელი მხლებით აკუწეს ანდრიას ლაშკარი 2593 კაცი ანდრიას ადვოკატთან ერთად იმ ადგილზე ამხეთქა აკურნებელმა წყალო რომელიც ძალიან ბევრ სასწაულებს ახდენდა ნიკოლორმა ქრისტიანმა ეპისკოპოსმა შემდეგ პატივით მიაბარეს ანდრიას და მოწამეთა სხეულები მიწას დღეს ასევე ჩვენ გვექნება საუბარი Pavle Motsikulis, pirveli Korintelta mimart epistoles, meotxe tavis shesakheb, dase mates sakharebis shesakheb, sadats motkhrobilia tu rogor gankurna upavma tvareuli qmatsvili, eshmakeuli qmatsvili da rogor aqvedridnen mas da mis motsikulebs Antropi vajis mama რომ მათ ვერ შეუძლეს მისი განკურნება. აქ ძალიან დიდი დოგმატური სწავლება არის გამოცემული მართვისა და ლოცვის შესახებ. ჩვენ გვექნება ამ თემაზე საუბარი მანამდე კი კორინთელთა მიმართ ეპისტოლეს შევეხებით. ამ წერილში პავლე მოციქული კორინთელებს მიმართავს და არიგებს მათ თუ როგორ უნდა მოეყარნენ ისინი თავის გადაგებლებს, მოძღვრებს, მოციქულებს, რომლებიც კორინთოში გადაგებენ სარწმუნოებას და როგორ აკლიათ მათ თანდაბლობა, რამე თუ კორინთოს ეკლესიაში დაიწყო უკვე იმის შეფასება, ვინ არის უფრო კარგი გადაგებელი, ვინ უფრო ნაკლებად განათლებული გადაგებელი და ასევე იმ უდიდესმა მადლმა, რომელმაც მოიცვა ახლად მოქცეული კორინთოს ეკლესია თუ როგორ გადააქცია ისინი საჯულებად, თითქოს მოციქულთა გამკითხველებად, საჯულებად,
რომლებიც უკვე თითქოს დაეუფლნენ თავს მართლმადიდებლობის ქრისტიანულ სწავლებას, თითქოს დაისაკუთრეს კიდეც ღვთისმსახურებელი და ახლა უკვე მხოლოდ ის რა დარჩენიათ განსაჯონ თუ რომელია უფრო კარგი მხადაგებელი, რომელია უფრო ძლიერი მოციქული და ასე შემდეგ. მსგავსი სულიერი სენი ავადმყოფობა დღესაც ხშირად იჩენს თავს ეკლესიაში ახალმოქცეულ ქრისტიანთა შორის, რომლებიც ხშირად აი ამ საკითხებზე გამართობენ დაობენ სინოდლეში კი ძალიან შორს დგანან ამ დროს მართლმადიდებლობისგან, შორს დგანან თანდაბლობისგან, მათ არ ესმით საერთოდ ქრისტიანობის არსი, რომ ქრისტიანობა უკვე ქრისტიანობის ნაყოფის მიღება და სასუფეველი დათქმობა კი არ არის, არამედ ქრისტიანობა სთან ზდევს შევიწროება, ღვაწლი, შრომა, დევნილობა, ცილის წამება, მრავალი გასაცდელი და შეუთავსებელია, რომელიც ერთდროულად მოქმედებს, სწორედ გარკვეული ირონიით პავლე მოციქული ამას შეახსენებს კორინთოს ეკლესიის წევრებს, რომ ჩვენ მოციქულები ჯერ კიდევ ვიდევნებით ვართ გასაცდელებში, წვებაში, თქვენ კი უკვე ყველაფერი მიიღიათ და ეს ხო დარჩენიათ. განიკითხოთ მოციქულებიო, აღნიშნავს ის თავისი მამხილებელი ირონიით. კორინთოს ეკლესიას ჰქონდა მიზეზი ჩავარდნილიყო მსგავს ცნობაში, რადგანაც მოიხსენებათ, ეს იყო ერთ-ერთი უდიდესი სავაჭრო და სამეცნიერო ცენტრი რომის იმპერიაში. იქ ძალიან ბევრი ებრაელი ცხოვრობდა, ასევე ბერძნებიც, რომლებიც მდიდარ მოქალაქეებად ითვლებოდნენ და მათი ქრისტიანება პირველ წლებში ერთგვარად ვერც წარმოიდგენდა, რომ ქრისტიანობა არის უდიდესი დევნილობის, გასაცდელების, ჭერის და მწუხარების თანხლები. მსგავსად ჩვენც დღევანდელი საზოგადოება მოდის რა კომუნისტური წყობიდან და განსაკუთრებით ჩვენი ქალაქის ეცნობოდა მდიდარ შეძლებულ დასახლებულ პუნქტად, რომელშიც ცხოვრობდნენ თქვათ ისეთი ძალიან გამჭრიახი ადამიანები, რომელთაც შეეძლოთ კარგად ცხოვრათ და ასევე წარმატებით ეწარმოებინათ სავაჭრო მოქმედებები არამარტო ზუგდიდში, არამედ რესპუბლიკის სხვა ქალაქებშიც და საზღვარს გარეთაც. ამიტომ ქრისტიანობის მიღება ჩვენთან და მრავალ ქართულ დასახლებულ ქალაქებში ხშირად აი გავს მოგავს კორინთოს მაგალითს, როდესაც ადამიანი ერთგვარ ნეტარებაში იმყოფება პირველი შეხედვით და მთავარი კი ავიწყდება, რომ ქრისტიანობა სულ სხვა რამეა, ეს უფრო ძიმე არ ვიდრე ჩვენ გონია, იმდენი განსაცდელი და გაჭირება თან ზდევს მას და მხადაგებლებს, მის მხადაგებლებს პირველში სასულიერო პირებს, რომლებიც უშუალოდ არიან მოციქულების შთამომავლები, რომ არც ერთს და არც ბევრს არ მართებს მოეშვან და ერთგვარი ესეთი უდარდელად, უდარდელობით, თანდაბლობის უკმარისობით განიკითხონ, დაუშვათ თავიანთი მოძღვრები, თავიანთი იერარქები და პატრიარქიც კი ზოგ შემთხვევაში. მე წავკითხავ ტექსტს და შემდეგ თანდათან შევეცები წმინდა მამების კომენტარებს დავურთოთ ამ წერილს. ზმანუ, ვგონებ, რამე თუ პირველად ღმერთმან ჩვენ მოციქულნი უკანაისკნელად გამოგვაჩინა ვითარცა სასიკვდინენი, რამე თუ სახილო იქნენით სოფლისა და ანგელოსთა და კაცთა. ჩვენ სულელ ქრისტეთვის, ხოლო თქვენ ბრძენ ქრისტეს მიერ, ჩვენ უძლურ, ხოლო თქვენ ძლიერ, თქვენ დიდებულ, ხოლო ჩვენ კინებულ. ვიდრე აქა ჟამომძე გუშივისცა და გუწყურისცა და შიშველ ვართ და ვიქენჯნებით და განუსვენებელ ვართ და შურებით, რამე თუ ვიქვთ ხელითა ჩვენითა, ბაგინებელთა ჩვენთა ვაკურთხებთ, ვიდევნებით და თავს ვიდებთ, მოგართა ჩვენთა ულოცავთ, ვითარცა ნარჩევნი სოფლისანი შევიქნენით, ყოველთა ნამსახურ ვაქამომდე.
ara საგდემებლად თქვენ და მივცერ ამას. Არამედ ვითარცა შულთა ჩემთა საყვარელთა გასავე. Რამე თუ დაღათუ ბერ მზარდულ გახსნეს ქრისტეს მიერ, არამედ არამრავალ მამა. Რამ თუ ქრისტესოს მიერ სახარებისა მისგან მექშავ თქვენ, გლოცავ თქვენ, მობაძავ ჩემ და იყვნით, ვითარცა მე ქრისტესა. Როგორც ხედავთ, პავლე მოციქული მიუთითებს, რომ მოციქულების ღირსებათა ერთმანეთთან შედარებითა და შეფასებით კორინთოელებმა საჯულების როლი ისრეს და ამით გამოავლინეს მთავარი ქრისტიანული საქმეების სიმდაბლის უკმარისობა. აღმაყოფილებდნენ თავისი სულიერი ცნობიერებით, ამაყობდნენ თავისი სულიერი ცნობიერებით, კორინთოელებმა დაიწყეს, რომ თუ კი მათ მართლაც აქვთ რაიმე ფასეული, ეს მათ მოციქულებისაგან მიიღეს, რომელთა შესახებაც მსჯელობა შეიძლება მხოლოდ მათი ერთგულების ხარისხის მიხედვით, მათვის არწმუნებული გადაგებების საქმისადმი და არა ბუნებრივ ნიჭზე დამოკიდებული რაიმე გარეგნული ხარისხით, როგორც მსჯელობდნენ წარმართები რიტორებისა და ფილოსოფოსების შესახებ. კორინთოელების შესაგონებლად, რომ მათ ყველა მოციქულის მიმართ ერთნაირი მადლიერება და პატივისცემა ჰქონდეთ, პავლე მოციქული მათ მდგომარეობას საკუთარ მდგომარეობასთან ადარებს. ჯერ საწმუნების ნაყოფი არ დაგიგემოვნებიათო, თითქოს ასე ეუბნება მათ პავლე მოციქული, თქვენი უკვე აწ განმაცხარ ხართ და აწვე გამდიდრდით და თვინიერ ჩვენსა სუფევდითო. ჩვენ ჯერ კიდევ გაჭირებაში ვართ, ქადაგების გამო სადანჯველებს განვიცდით, თქვენი უკვე სასუფეველი დაგიპყრიათ თითქოს და მისი ტკბებით. თავისი გიჭირავთ თითქოს უკვე დიდების სასუფეველი დამკვიდრებული ყოფილიყოს, გვირგვინები დარიგებული ყოფილიყოს, ნეტარი მხიარულება დამდგარიყოს, მაგრამ ეს როგორ ჩვენს გარეშე? ჩვენ ვშრომობთ ყოველგვარ ნაკლულებანებას ვითმეთ, თქვენ კი თითქოს სასუფეველში შესულიყოთო. აი ასე განმარტავს ამ პირველი სტროფის სიტყვებს წმინდა თეოფანე დაყუდებული. მოციქული წარმოაჩენს ყველა იმ მწუხარებასა და სიდუხჭირის სურათს, რასაც სახარებისეული სწავლების გადაგებლები განიცდიან. და წერს: ჩვენ მოციქულნი უკანასკნელად გამოგვაჩინა ვითარცა სასიკვდინენი, რადგან თუ სახელო ვიქნენით სოფლისა და ანგელოსა და კაცთა. ჩვენ სულელ ქრისტესის, ხოლო თქვენ ბრძენ ქრისტეს მიერ. ჩვენ უძლურ, ხოლო თქვენ ძლიერ. თქვენ დიდებულ, ხოლო ჩვენ გინებულ. ვიდრე აქა ჟამამდე გუშივის და წყურისცა და შიშველვართა ვითეჯნებით და განუსვენებულ ვართო. ანუ აი ამდენ ჭირში, მწუხარებაში, შიშველში და მოუსვენრობაში ვიმყოფები, თქვენ კი ამას ვერაფერს ვერ გძნობთ. ეს ურთიერთსაწინააღმდეგობა უნდა გავიგოთ მამხილებელი ირონიის აზრით, თუმცა სხვა სახის განმარტებაც არსებობს. კერძოდ, მოციქულების შრომა და ნაკლულობა მათი დიდებისა და პატივის ემსახურება და სარწმუნოებაში განმტკიცებს იმათ, ვინც მათი ქადაგების მეშვეობით იწამა. ანუ ერთ-ერთი წმინდა მამა შენიშნავს, რომ სწორედ ბეჭედი ქრისტეს სიტყვის ქადაგებისა და ქრისტიანული ცხოვრების ჭეშმარიტებისა არის იმ ქადაგებლის დევნილება, შევიწროება, მისი ჭერში და მწუხარებაში ყოფნა. და რა თქმა უნდა, ამით იქადის მოციქული და ყველა ქრისტიანიც. თავის მხილებას პავლე მოციქული ამთავრებს რწმენით, რომ იგი ამას აკეთებს არა საკდემებლად, არამედ შესაგონებლად. არა საკდემებლად თქვენ და მისცერ ამას, არამედ თარცა შულთა ჩემთა საყვარელთა გასაერ. ანუ თუ დაღაცა თუ ბევრ მზარდულ გვეხსნეს ქრისტეს მიერ, არამედ არამრავალ მამა, არამედ თუ ქრისტე იესოს მიერ სახარებისგან მექშევ თქვენ. აქ პავლე მოციქულს აქვს ფრიად მნიშვნელოვანი სწავლება. წმინდა მოციქული ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ კორინთოელებს ბევრი მზარდულ, ანუ ბევრი ჭვის დამრიგებელი ყავთ, მაგრამ არამრავალ მამა, რომ მან შვა ისინი ქრისტე იესოს მიერ სახარებისა მისგან. ესე იგი, პავლე მოციქული თავის თავს კორინთოელების სულიერ მამად წარმოაჩენს და მას არ ერიდება ამ სიტყვის, ახლა
Korintolებს თავისულებ შვილებად ქრისტეში ნაშობ შვილებად წარმოაჩენს. მოგესალებათ სექტანტები სწორედ აი ამ აღმოს არასწორად გამართავენ, როდესაც მათეს სახარების 23 თავში მეცხრე მუხლში იესო ქრისტე მიმართავს თავის მოციქულებს, რომ მამად ნურვის ხადით გარნა ღმერთს და ნუ იწოდებით წინამძღვრება და შემდეგ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სექტა არსებობს, მათ შორის მართლმადიდებლური სექტებიც, რომლებიც განმარტავენ, რომ მამის დაძახება სულიერ მოძღვარზე არა მართებულია, არამედ ყველანი ერთმანეთს როგორც ძმები ესე მიმართავენ. პავლე მოციქული კი საწინააღმდეგო თითქოს აი ამ ფრაზისა, იესო ქრისტეს ფრაზისა ამბობს, რომ ის სულიერი მამაა და მის მიერ ნაშობნი სულიერი შვილები არიან ქრისტეში კორინთელები. რა თქმა უნდა, მათეს სახარებაში, სადაც იესო ქრისტე ამბობს, რომ მამად ნურვის ხადით განახორცს, ეს მიმართება უშუალოდ მოციქულებს. ის პირდაპირ აი ამ აღმატებულ იერარქიას მიმართავს მოციქულებს, არავინ არ უნდა ხვდეთ მამა გარნა ღმერთი იესო ქრისტე. ამიტომ ეს არ ეხება თითოეულ ჩვენთაგანს, თითოეულ დღევანდელ ეკლესიის წევრს, რადგან თუ თავად პავლე ასწავლის, რომ ის არის მამა კორინთოელებისა, სულიერი მამა. ასე რომ ნუ დაკოლდებით სექტანტური სწავლებით, რომელიც ხშირად არასწორად გებულობს სახარების სიტყვებს და სახარების არასწორად გამარტება, შეიძლება ადამიანი ძალიან დიდ ცნობილობაშიც ჩააგდოს. ასე რომ ჩემო კარგებო, ჩვენს ძალიან დიდი დაკვეთილი გვაქვს პავლე მოციქულის ამ წერილიდან. თითოეული ჩვენთაგანი, განსაკუთრებით ახალგაზრდული ქრისტიანი, როდესაც ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს მსახურების გარეგნულ ნიშნებს, ის ხშირად განეკითხავს მოძღვრებს, შეაგანად გონია, თუმცა იცის, რომ ეს მან არ უნდა თქვას მამაღლა, რომ მას აქვს ძალიან კარგი თვით განჯის უნარი, თვითონ მოვიდა ეკლესიაში, თვითონ გაიგო ეს ყველაფერი და სხვებზე კარგად ესმის სახარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასეთი ადამიანი, რომელიც გარეგულად თავს ცოლულს უწოდებს და ასარებაშიც ძალიან თანდაბლად იქცევა, ხშირად აი პირად საუბრებში და თავის გულშიც ხშირად ფიქრობს, რომ ამ სულიერმა მოძღვრებმა არაფერი წიან იერარქებმაც, თვით პატრიარქმაც და ესენი ძალიან ხშირად უშვებენ შეცდომებს, ასე კი არ უნდა იყოს, არამედ ასე უნდა იყოს. ასეთ ადამიანებს ხშირად ავიწყდებათ, რომ სულიერი მოძღვრები ღვთის მადლით ეკურთხებიან და იქ ძალიან დიდი მომზადება შეიძლება იმას, რომ ადამიანი სასულიერ იერარქიაში შევიდეს. ეს არ ხდება ერთი და ორი წლის მომზადებით, ეს არ ხდება მარტო სემინარიის დამთავრებით ან მაღალი საერო განათლების მიღებით და წერის მოშვებით და ეკლესიაში ყველა გარემული წესების მიწევით შესრულებით, არამედ ამას აქვს რაღაც თავისებური საიდუმლო ღვთის თანძდევს ამ ყველაფერს და ღმერთს გამორჩეული ყავს. ეს ადამიანები ხშირად შეიძლება ისინი ცდებოდნენ როგორც ჩვეულებრივი ადამიანები, შეიძლება ისინი შეცდომებსაც უშვებდნენ, შეიძლება ჩვენ ისინი ძალიან ცუდად მოგვიჩვენოთ, მაგრამ უნდა ვეცადოთ, რომ თავს შევიკავოთ, რამე თუ თანგითხოს და რამე თუ ხშირ შემთხვევაში ჩვენ მათი პირით გებულობთ ღვთის სიტყვას, მათი ხელით გებულობთ განწყედას, მათი ხელიდან გებულობთ ზიარებას და უამრავ სხვა სიგეთეს და არა განკითხვა, არამედ მისი გვერდში დგომა, მათთან ერთად პრობლემების გადაჭრა, მათი აი სიყვარულით ფრთხილება არის საჭირო ერთ-ერთზე, რა თქმა უნდა, და მეგობრობა ჩვენ სულიერ მოძღვრებთან. და რა თქმა უნდა, თუ კი აი ფრთხილების აი ამ სერიის შემდეგ როგორც სახარებაში აღმოცენებულია ადამიანი ვერ ღებულობს ან არ ღებულობს აი ფრთხილებას, მოდ მაშინ შეიძლება აი ეკლესიის სამჯაროზე გავიტანოთ ჩვენ მათი საკითხი და არაფერ შემთხვევაში განკითხვა, რადგანაც ამ დროს ბევრი არეკლესიური ადამიანი ცდილობდება და ისინიც რამდენიმე ათეული წელი გადაზდებენ ხოლმე ცხონების საკითხებს და ცხონის სულაში ძალიან დიდი დროა
და მისი დაგავა რა თქმა უნდა ძალიან დიდ ზიანს აყენებს თითოეულ ჩვენ დაგანს. რაც შეეხება ხვალინდელ სახარებას, როგორც გითხარით, ლათეს მეჩვიდე თავის 19-23 მუხლები ჩვენ გვამცნებს თუ როგორ განკურნა შემაკეული ყოველი იესო ქრისტემ და როგორი დარეგება მისცა მამამის, რომელიც უკმაყოფილოა იმით, რომ მოციქულებმა ვერაფერი უშველეს მიშულს და აყვედრებს კიდეც მოციქულებს. აი ამ სახარებაში ძალიან საინტერესო მონათესავე თემაა წამოჭრილი. მთელი ხალხის წინ ავანტოფი ვაჟის მამა მიმართავს იესო ქრისტეს, რომ მივედი მე შენს მოციქულებთან და ვერაფერით დამეხმარნენ ისინი. ანუ მათ არ აღმოაჩნდათ მალე მოციქულები დაეჭვებულნი არიან. ისინი ეკითხებიან ქრისტეს, რატომ ჩვენ ვერ შეუძლებთ განკურნება? ანუ ისინი დაეჭვდნენ იმაში, თუ სულიწმინდის მადლი დავკარგეთ ჩვენ და რატომ ხდება ეს ყველაფერი? აი მათ დააკვირდით, თუ როგორ პასუხობს იესო ქრისტე ამ ადამიანს, ვაჟის, ავანტოფი ვაჟის მამას, და როგორ იცავს თავის მოციქულებს და ამასთანავე როგორ ამხელს მამის ურწმუნოებას და მისი უახლესი წრის ურწმუნოებას. მას შამს აშინა, ვითარცა მოვიდეს იგი ნიერისან მის, მოუხდა მას კაცი ერთი, მუხლი დაიდგნა მის წინაშე და ეთქოდა: უფალო, შეიწყალე ძეჩები, რამეთუ ცისად ბოროტა დიგვემების, რამეთუ მრავალგზის თავარდის იგი ცისა და მრავალგზის წყალსა და მომგვარი იგი მოწაფეთა შენთა და ვერ შეუძლეს განკურნება მისა. მიუგო იესო და რქუა მას: ჰოი ნათესავი ურწმუნო და გულარძნილი, ვიდრემდის ვიყო თქვენთანა, ვიდრემდის თავს ვიდებთ თქვენსა, მომგვარეთ მე გიაქა. Ну а ям кведребас, რომ მოციქულება ვერ შეძლეს მისი განკურნება, მაცვარი პასუხობს: შეგითხვით, ჰოი ურწმუნო მოდგმავ, სანამდე ვიყო მე თქვენთან. Ану ის მოციქულებს კი არ აყვედრებს, რომ მოციქულება ვერ შეძლეს მისი განკურნება, არამედ აი ამ ავანტყოფობის განუკურნებლობას აბრალებს თვით მამამის და მის სანათესაოს და ეუბნება: სანამდე ვიყო მე თქვენთან ამ ურწმუნო მოდგმასთან. ანუ მოციქულები კი ლოცულობდნენ, მაგრამ ბავშვი არ იკურნებოდა მშობლების ურწმუნოების გამო და მისი სანათესაოს ურწმუნოების გამო, რომელიც ძალიან ხშირად ხდება. აი გარემოცვა ძალიან ბევრ გავლენას ახდენს ადამიანის გაქრისტიანებაზე, მის განკურნებაზე და მის განთავისუფლებაზე და ცხონებაზე საერთოდ. და იესო ქრისტე ამ სიტყვებით ასე ამბობს, რომ მე კი არ მიჭერს თქვენთვის თავი დავსდო და ჯვარცოცვა თქვენთვის და მოუკვდე სიკვდილით. ეს ჩემთვის არ არის ძნელი, არამედ ჩემთვის ძნელია თქვენთან ერთად სიცოცხლე, თქვენთან ერთად ცხოვრება, თქვენი ყურება. იმდანად ჯოჯოხეთური სატანჯველია ურწმუნო ადამიანების გარემოცვაში ცხოვრება. და ეუბნება: მომგვარეთ მე გიაქა. ვითარცა მოგვარეს შეიძლება მას იესო და განვიდა მისგან ეშმაკი იგი და განიკურნა ყმა იგი მიერ ჟამიდან. მაშინ მოუხდეს იესოს მოწაფენი და კითხეს: აი ჩვენ რატომ ვერ შეუძლებთ? ხოლო იესო რკვა მას: ხოლო რაც შეეხება მოციქულებს, ის აი ამ ხალხისგან განცალკევით, მოციქულებსაც ეუბნება: აყვედეს, რომ ურწმუნოებისა თქვენისათვის. ამენ გეტყვით თქვენ, თუმცა გაქონდა სარწმუნოება, ვითარცა მარცვალი მდოგვისა რქვათ მთასა ამას, მიცვალენა მიერ იქიდა მიცვალოს, და არარაი შეუძლებელ იყოს თქვენ მიერ. ხოლო ესე ნათესავი არარაით განვალს, გარდალოცვითა და მარხვითაო. როგორც განმარტებლები, წმინდა მამები აღნიშნავენ, აქ არ იყვნენ თავი მოციქულები იოანე, იაკობი, პეტრე, ანდრია, ანუ მოციქულები, რომელნიც იწოდებოდნენ რწმენაში უფრო ძლიერებად, არამედ აქ სხვა მოციქულებთან, უბრალო მოციქულებთან აქვს მასხოვარს ურთიერთობა და მათ ასწავლის, რომ ურწმუნოებისა თქვენისათვის. ანუ მცირედ რწმენაც რომ ქონოდათ, არათუ ბავშვის განკურნებას, არამედ მთის გადაადგილებასაც შეძლებდითო. და სინამდვილეში ესეც ასე ამართალია: მოციქულებს ფთები არსად არ გადაუდგილებიათ. სახარებაში ასეთი ჩვენ მომენტი არა გვაქვს, მაგრამ საჭირო რომ ფილმო, რა თქმა უნდა, უფრო მეტსაც გააკეთებდნენ მოციქულები, რადგან ცნობილია, რომ მათ ათასობით ადამიანი აღადგინეს მკვდრეთი და განკურნეს უამრავი ავანტყოფი.
დაი ბოლოს მოწვარი ამბობს რომ ეს ნათესავი მხოლოდ ლოცვით და მარხვით განვალს განიდევნება. ანუ აქ საუბარია დემონებზე, დემონურ ძალებზე. დაი როდესაც ჩვენ არარად თვლით ლოცვის და მარხვის მნიშვნელობას, აი მოწვარი მას ძალიან დიდ ძალას ანიჭებს და ხშირად როდესაც ჩვენ ვარღვევთ გარეგულად მარხვას ან სამარხო პროდუქტებს უზრუნოთ ხებულობთ ქემოთმოყარეობით ხშირად ვცდილობთ რომ აი დამთავრდეს მალე მარხვა და ასე შემდეგ და ასეთი მსგავსი დარღვევები მარხვისა ან დაუშვათ საჭვით ვიცავთ მაგრამ თვალით ყურით ენით ყველას ჩვენი საქმიანობით ფაქტიურად ვიქცევით როგორც წარმართები და ვიქცევით როგორც უმარხულნი ადამიანი ჩვენ ამ შემთხვევაში ძალიან დიდ ძალას ვანიჭებთ ამ თეშმაკს წყალში ყრით ფაქტიურად ჩვენს ხვაწლს და ჩვენს ნაშრომს ამასთანავე მაცხოვარი მათ შეახსენებს რომ მარხვა და ლოცვა ერთდროულად უნდა წარმოებდეს ლოცვის გარეშე მარხვა არაფერს ნიშნავს ასევე მარხვის გარეშე ლოცვაც რა თქმა უნდა უძლურია როგორც წინა მამები თქვენ ეს ნავის ორი ნიჩაბია რომელთა ერთდროული მოსვით მიიწევს ნავი წინ და ვითარცა იქცეოდეს იგი გალილეას კუამათ იესო ვითარმედეგულების წესა კაცისა მიცემად ხელთა კაცსა და მოკლანიგი და მესამე სადას აზგეს ხოლო იგინი შეწუხნეს ფრიად აი მაცხოვარი ყოველი სასწაულთ მოქმედების შემდეგ მოციქულებს შეახსენებს რომ ის ჯვარზე უნდა გაეკრას და მოკდეს მათთვის და მესამე დღეს კი უნდა აღდგეს თუნდა აი ამ სასიხარულოცნობით ამთავრებს თუმცა როგორც თესლი ჯერჯერობით არაფერს ამბობს იმის შესახებ თუ როგორი ნაყოფი იქნება პატარა ბავშვისთვის რა თქმა უნდა ხრულში ჩათესილი თესლი არაფერს ამბობს სწორედ ასევე მაცხოვარი ნელ-ნელა თესავს მათ ხრულებში აღდგომის დოგმას და აუცილებლობას მისი ჯვარზე სიმდილისა რადგანაც ეს უდიდესი მსხვერპლია და უდიდესი თავდადება თუმცა მოციქულები მას ვერ გებულობენ უმალწუხარესდებიან აი ამ სიმდილის გაგონებას მაგრამ მაცხოვარი მას ნელ-ნელა აჩვევს არბილებს ალბობს მათ გონებას აი ამ დოგმატის მისაღებად დაუცილებლი და გახარებულები ცანდებოდეთ ერთმა მოქცეს ლოცვის და მარხვის ძალა ერთმა მოქცეს ჩვენი მოძღვრების მორჩილების ძალა რომ არ განეკითხოთ ისინი არამედ დავეხმაროთ მათ და მათთან ერთად ვილოცოთ ერთმა მოქცეს ნამდვილად ტაძარში მოსვლის ძალა რომ ჩვენს დავდგეთ სხვა ქრისტიანებთან მოწმუნეებთან ერთად და ტაძარში საუბრის და ხმაურის ნაცვლად გულხურვალეთ ვილოცოთ და შევაღალოთ უფალს რამეთუ ლოცვას და მარხვას ფრიად დიდი ძალა აქვს ფრონტი ძალების წინააღმდეგ როგორც დღევანდელ სახარებაში ჩვენ ნახეთ ქრისტეს დროსაც ძალიან ბევრი იყო ეშმაკეული ადამიანი მთვარეულებს უწოდებდნენ მათ სიამლეში მთვარე და ბუნებრის სტიქიები აქ არაფერ შუაშია როგორც წმინდა მამები აღნიშნავენ ეშმაკი ცდილობდა რომ სუსტად ახალმთვარეობის დროს ან სამსახურის დროს ეს ზნე დამართო და დავამტყუფებს რაც მიანიშნებდა აქცენტს თვარის ბოროტების წინამდებ ვერც კი ბოროტად არაფერი შეუქმნია ყველაფერი კეთილად შექმნა და ამიტომ ადამიანები ხშირად ამავდროულად თვარეულის ამოწყობას მიაწერდნენ და თვარეს ადანაშაულებდნენ ამ ბოროტებაში სინამდვილეში კი აქ ბოროტი ძალის ხრიკებია და ესეთი ამოწყობა მარხვით და ლოცვით განიგებდება როგორც ჩვენ მოვისმინეთ დღეს იესო ქრისტეს მიერ დღესაც ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენს გვერდით განსაკუთრებით სამეგრელოში აფხაზეთში ხშირად იტანჯება ასეთი ცნეულებით მას აქ სხვა სახელი ჰქვია ბათუმებს ეძახიან არის სპეციალური მათი მსახურებიც რომლებიც კითხავს და მთელი სისტემა არის შექმნილი იწყებენ დიაგნოსტირებას აი ამ ამოწყობების შემდეგ მის კურნალობას და ეს გრძელდება თვეობით ათასგვარცის სულელეს ეუბნებიან ამ დროს ჭირის უფალს რომ არ უნდა დაიბანოს არ უნდა მოიჭრას ფრჩხილი თმა არ უნდა ჭამოს რაღაც რაღაცები ნუ რა ვიცი ურევენ ხშირად ქრისტიანულ
სწავლებასაც და ადამიანი ხედავს რა ხატებს, სანთელს, ლოცვებს, რაღაცა. რა თქმა უნდა, აბდაუბდის მსგავს, მაგრამ მაინც იესო ქრისტეს სახელის ხსენებას ფიქრობს, რომ ეს ანტროპობა აი ასე იკურნება. Და ხშირად აი ესეთი გაწამებული ხალხი, როდესაც ხედავს, რომ ანტროპი უფრო მეტად უარესდება, აი ბოლოს მერე ისინი ეკლესიაშიც მობრძანდებიან და ბოლოს ესე იგი სხვა გზა არაფერია, უკვე ყველაფერი ნაცარია, ბოლოს მოდიან ეკლესიაში და ძალიან ბევრი ადამიანი იკურნება და ძალიან შედეგიანადაც იკურნება ამ ეშმარტული ავადმყოფობებისგან. ეს ერთ-ერთი უდიდესი სასწაულია დღევანდელი ჩვენი ეკლესიის მადლმოსილების, მისი სასწაულთმოქმედების. თუმცა ამას ხშირად ადამიანები ივიწყებენ შემდეგ, ავიწყდებათ მარხვა, ავიწყდებათ ლოცვა და კვლავ მიუბრუნდებიან ძველ ბრწყინვას, მაგრამ არიან ადამიანები, რომელთაც ეს ლოცვის ახსოვს და სხვებსაც უქადაგებენ ამის შესახებ, რომ გარნა ღვთისა, გარნა მისი მცნებებისა, მარხვისა და ლოცვისა, ეს ბოროტი სული ადამიანიდან არ განიდევნება. ამიტომ ვისაც ესმის ეკლესიის სხვა, ვის დადის ეკლესიაში, ვინც უსწრებს ჩვენს გადაცემებს, სადაც ხშირად არის ამაზე საუბარი, კიდევ ერთხელ მოუწოდებს დედა ეკლესია, რომ მსგავსი უცნაური დაავადებები, რომლებიც სიმპტომირდება მტკნარებით, უცნაური ძილით, შემდეგ რაღაც ბოდვებით, ხილვებით, სხეულზე გამოსახულებით, თუ კედელზე რაღაც უცნაური ნიშნების გამოხატულებით, წინასწარმეტყველებებით, როდესაც ადამიანი სინამდვილეში ამბობს წინასწარ თუ რა მოხდება ან წარსულში რა იყო. რა თქმა უნდა, ეს სასწაულები არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ღმერთისგან იყოს და არავითარ შემთხვევაში ჩვენ ნუ გავკადნიერდებით და ვიტყვით, რომ აი ღვთისმშობელი ნახე, იესო ქრისტე გამომეცხადა, ანგელოზი ნახე და ასე შემდეგ. ეს ბოროტის ხრიკებია და იკურნება ასეთი ავადმყოფობა უნდა მხოლოდ მარხვით და ლოცვით, როგორც ამას იესო ქრისტე ამბობს. ღვთისმსაც საჭიროა, რა თქმა უნდა, ეკლესიაში სიარული და ეკლესიის მოძღვრებისაგან გავიგოთ დაწურლებით, თუ როგორ ხდება ამ სენისგან გათავისუფლება, რაც ძალიან იოლია ეკლესიისათვის და თითოეული მოძღვრისათვის. ამაში თითოეული ავადმყოფი შეიძლება თვითონ დარწმუნდეს. იესო ქრისტეს ძალით, ყველაზე ღვთისმშობლის ძალით ხდება ეს სასწაული, ეს განკურნებები, ეკლესიას ახსნის მადლმოსილება და ნურავინ დაიტანჯება თუ უბრალოდ აი ამ ავადმყოფობებით. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის ჩვენი ერის ძალიან დაბალი განათლების დონე სარწმუნოების საკითხებში და რა უნდა ვთქვათ სარწმუნოების საკითხებზე, როდესაც დღეს ხალხი მხოლოდ ოპაპურის საშოვნელად თუ ფიქრობს და ძალიან ცოტას კითხულობს წიგნებს, კლასიკურ ლიტერატურას, საქართველოს ისტორიის საკითხებს ნაკლებად კითხულობს დღევანდელი ადამიანი და ისე ადვილად აწერს ხელს დოგმატურად, პატრიოტულად, მიუღებელ პირობებს თანხდება ხშირად დღევანდელი ქართველი, რომ აი ნამდვილად შეიძლება ადამიანის გული გეთკინოს. და კიდევ ერთხელ მინდა გაგიმეორო ჩვენი ეკლესიის თხოვნა, რომ რაც შეიძლება ნაკლები ყურადღება დაუთმოთ აი მასმედიის საშუალებებს, გაზეთებს, ტელევიზიას, კომპიუტერს, რომელიც ხშირ შემთხვევაში ზედაპირულ და არასასარგებლო, არაჯანსაღ, დამაზიანებელ ინფორმაციას იძლევა და უფრო მეტით რო დაუთმოთ კლასიკურ ლიტერატურის კითხვას, ისტორიულ ლიტერატურის კითხვას, სასულიერო ლიტერატურის კითხვას, პროფესიული ლიტერატურის კითხვას, რაც ჩვენ აგვამაღლებს როგორც საერთო მეცნიერულ დონით, ასევე ეკლესიურად განგვანათლებს და უფრო ნათელი გახდება ჩვენი გონება, არ იქნება ბნელი დღევანდელი საზოგადოება, რომელსაც არ იცის. და უკვე ეკლესიის მოძღვრები უკვე მობეზრებული აქვს და ესეთი შეკითხების მოსვენა, აი ხორცი შეიძლება თუ არა, დედალი უნდა დაეკლას თუ მამალი, ცხვარი როგორ უნდა შემოიწე. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ესეთი მარტივი საკითხები, რომელსაც არავითარი შეიძლება ეკლას, არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ქრისტიანობისათვის და სულიცხოვნებისათვის. და საჭიროა ცოტა უფრო მეტი ღრმა აზროვნება ქრისტიანულში, რომ ჩვენ ჩაუფიქრეთ მართლაც ვისთვის ლოცულობთ, ვის მიმართავთ,
Kristus მარხულობთ რა არის ეს მარხვა საერთოდ და სულის ცხოვრება და ეს ქრისტიანული საიდუმლოა რომელსაც შენ შირად ვისმენ და შირად ვესწრებით ტაძარში დაუცველებით და გახარებულებით ძანდებოდეთ ჩვენთან არც ერთი.